Zum Beispiel, wo wir gerade rum drehen, sagen wir, es gibt Food and Drafts, Food and Drafts, Oats, dann Büro in Natrile, nur kurz, wie sieht es nicht an TMG, da ist schon wieder der Dauer, wo die Hand und das Magad mit der Rille, so gut ich nehme schon Büro in Food Drafts. Und schon wieder bei Dauer, wo ich sehe, Food Drafts ist, Asinatrile, da wieder, in der Drafts. ოთხი მართლა უნდა გავიმართლოს. 4 3 3 არა. 4 2 2 2-ც არა. რამდენი იწყება? მოდი 4 3 3 აჯობებს. უუ, ტოტი ნეიმარ. ეს უკვე თემა. ტოტი ნეიმარი. ცი, წავიდა იკარდი ბენზემა, სალაჰი, ჯოუსი, როისი. Упс, мне куня Мухаммеди. Бейл туша, и Бейл, Бейл, я так могу, да? Тот я Бейл. Умане, Бейл, да, сет код Хазари, да, Булиси. Вот и Хазари, я выход. Хазари. Хазари, мане, Хазари, мане. Ну, фазар молния. Я уйду. А вообще, рак, то вас зерва. Рагаца учи. Есть. Есть вас. А вам мартвы, нам слышим, а есть долгий мартвус. О, Коларию. Вот я Александру выход. Шути. Филипп Луиси, рад Филипп Луиси, ара, а Луи Филипп Берикит Ярис. Фонда Савриб. Аруци, Дунки, Дунки Ос. Мартуином Сулипичу. Аусемиту, Аусемиту, Роткмона, Микари. Ара, Мисара Стори. Суцили вообще агрегулус просто адвица хера. Сепи. Завида. Вообще ай. Нули егреч. Урдуа. Ну и ели курдуа. Ну и я сука ему на целом век не тянет. Вот он за цхрияни. Тоди. Тоди. И тоди ну и ели. Ама за ахлау еще цли. Дору. Гагуи мартлус. Am sasi a zero rag, aha, is a yo. Maski no ichi a vehot. Visure pa zero, is it? Anu se iki. Rate pilur pe gurtelez gegrebs. Mareka. Mareka arda pikte pita ise. Ара, бичу, смотри, гаюсь. Маркоус, я отхмал, да? Вот и Маркоус еще цвалот. А потом, о, вот он, как же бразилиери. На уйготес. Мильки. Мильки, моди. Та вот осмели мильки из гаугетч. А, то вот сколько ждеба. Ждем целые мильки. Эти. Ай, вигацара. Тот и Неймари. Тема. И вели витал. А ну, сей, тот и Неймари. И тот и Хазари, тот и Салахи. Вот хомус да хути да самус да цар. Да, вот куда сейки. Маски на улице, я думаю, на шоу цело. Марий, карат, к моему даке. Макари, дебилюр, фау, телебия. А кто артава кинут? Вот я артава кинут. Королас, турацарис. А ну, сейки, сасе.
მილქი უნდა გადმოვიტანო, რა თქმა უნდა. ანუ ეს იგი მილქი, რა თქმა უნდა, პირველივე. მარიკა. ესე იგი. რეებს ვაკეთებ. აა, ოსკარი. ოსკარია თუ არ ცდები, ოსკარი ანგური. აი, სო დავიდა 72-ა, ეს არ მომწონს. აი, ვაფშე ჩე. მარიკა. ო, კაია ფონტი. ფონტი უკავშირდება ესე. დააკვირდით. ამიკარი, ნოიერი, რაღაცა, უკლაპი. ჩიპ კასტილებით რო იაროს. მოდი ეხლა, არა მგონია რომ გადასარევი კი არა, ერთში ერთს ვერ მოიებ. ხუთში ერთსიც ვაფშე, შეიძლება ხუთში ნული. უეჭველზე უეჭველი. სხვა არაფერი, აბა ეს შევცვალოთ. არა ბიჭო, არა. 71 მოვიმატა. ეს რა იქნება, კაი. ერთი ზალა. დავიდა. ფინიში დაიწყო. ან პრემიერ ლიგის 4, ლა ლიგის 3, ბრაზილია 4, ფეხბურთელი და პორტუგალია 2. დავიდა. რა თქმა უნდა. წავიდა. გაიტანოთ ასიანი. ისო გაიტანეს დავაკეთე. ეუნები. მიკროვატო. აი, ეთანში ეთანში გიწევ. ოთხი სამი სამი იყო წეღამაც. ოთხი სამი სამი ისე. კაპიტანი მოდი ბენზიმა, ბენზიმა ეკრევი. რატო არ აქტივს? სტერლინგი, ბერნარდო სილვა, ბეილი ნახეთ რაკაცია. ეხამო ბერნარდო. იო ბერნარდო. ბერნარდო რა ტიპში იმალება? ერახმინა, რა თქმა უნდა. აა, ეს იქ გაკეთებული როუსი. 오타멘디 არც ვარანი, არც გამის პიკე. ტოტი პიკე 90-იანი. ბაბუ. ო, ლეტეხია, ტეშტენგე, ტეშტენგე ჩვენ საყრელი კარი. არა, არა. ტეშტენგე მიყვარდა რა, უცხოელებით რო ქართველი ისე საერთოდ მიყვარს მეკარებიდან გიორგი ლორია. ტეშტენგე საერთოდ უჭველზე უჭველი ცვლით. უკავშირდება.
მანდიო აზია როინ არის ისა ვე ვარსკურავიჩი ისი ოტამენდი მოდი ოტამენდი ბაბუ მატუიტი შიქერ პაულინიო პაულინიო არტური მატუიდი მატუიტი დავაყნოთ მოდი აი აქ ოო გოგაი არის 64 ასე იყოს მატუიდი ბენზინმა ოო რა ფრანგები პერესი რა თქმა უნდა მარ პერესი ვერ ქაჩავს ტროსარდი ვინ არის ტროსარდი ჩ აზარი ხო არა ჩ მორატა ბეილი დემბელე ვილიამი ბეილი რა თქმა უნდა მოდი ბეილი აკა 72 ის რას გავჩივი უნდა მოსულიყო ყურე ძე ყვა მოვდე ორი სიჩი მანჩესტერ სიტიში თამაშობს ლაპორტე ძეკო მოდი ძეკო შუაში არა არ გვიგა ხაჩა საგუდით მენდია ვიღე ჩემი კასილას ტრაპი კორეა კორეა არ ვიცი კორეა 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 არა კორეა არ გამოვა არ არსებობს რა გამოვიდეს არა გომესი გომესი მწველია ისე პიკე სტაროა ო პამიანგი მის ტოტი მისი ტოტი მისი აბარა აბარა თქვენ თავს პიცავა წავიდა ესე იგი ძეკო წამოვიღოთ და დავაყენოთ აი აქ ბერნალდო სილვა მოდი ბერნალდო სილვა რა შეყვა გავცხლოთ არა ბიჭო კამერი თამაშობ რაფმინაც არა მგონია უტამენდი მარჩინს ბაბუ არა მგონია რომ გაკაჭიჭი ბაბუ არა ჩ რა ბაბუ ბაბუ კიდე ადგილს ისვლის წავიდა დაიწყოს წავიდა ისე ხუთი ლალიგის ორი პრემიერ ლიგის სამი ფრანგი და ორი ინგლისური ედი ასე იყოს აბა ასე რომ გაგიმართლოს აუ ეს ადგილებსია ჩემი ეს წავიდა ის ადმიათი ადგილი მეშვიდე ადგილს ჩი ვეხდივ ის რა შიში მიყვანეს აზრი მოუჩენ დაიბლოკა დაკვაოჩი ბეილი ყუთელი ბრდი მაგრეს გარეჩი გოლი შენგინა ცვალი ბეი იმ მაგრე როგუსი რა დავიღოთ ხო დე ბიჭო გუმის აში დაცლება გუმპერესი
3. Kaya 4 x 3. Vamos a ver. Mira, tenía que ver qué tío adquirí. No, te va a permitir. Por lo adquirí. Şimdi ya. Rokinçi. Lıkan. İster ki kapı kapıda var ama uçça. Sami otur. Sami yarmin da otur. Yori yori yori. İster debil o piç o pepi ya. Otur sami sami. Sancho Sancho gayi. Arastori. Hazari. Ibrahimovici. Uuuu. Ibrahimovici. Če mi hodit. Pici. Sterlingi. Gigi Sterlingi. Krovinici. Hodi skoro horu ja vidim. Esse gosto dele. Espero que ele cauda de pizza. Alaba. Alexandro. De Marcelo. Marcelo. Daqui pro da Zueli. Ho, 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 baby. Ui, Zueli. Aru Karvajali Azbilikar Karvajali jo Sumeri etu zi takip hosif wakzir